რამდენიმე ასეულ სტუდენტს. ივესალმები ჩვენი სახელმწიფო სტრუქტურებისას, მათ მშობლებს, იუსტიციის სასწავლო ცენტრმა შექმნა პროექტი 50 საჯარო მოხელე და დღეს ჩვენ ვზეიმობთ 6 თვის თავზე პირველი გამოშვების წარმატებას ამ პროექტისა, რომელმაც აჩვენა, რომ ღირს ამ პროექტის გაგრძელება უკვე შემოდგომიდან, რომ მეორე ტალღა სტუდენტების მივიღოთ. ეს პროექტი ამზადებს იუსტიციის სამინისტროს სისტემისთვის და არამხოლოდ საჯარო მოხელეებს 6-თვიანი ინტენსიური კურსი სრულდება იუსტიციის სამინისტროს სასწავლო ცენტრის გამოშვების შემდეგ ჩვენ სისტემაში სტაჟირებებით, ხოლო ვინც 3-4-თვიან სტაჟირებას წარმატებით გაივლის, 5 მათგანს ჩვენ იუსტიციის სასწავლო ცენტრის ინიციატივით მივავლენთ დიდ ბრიტანეთში. ეს ის კადრები არიან, რომლებიც ჩვენ გჯერა იმუშავებენ ქვეყნისთვის, ინსტიტუციური დემოკრატიის შექმნისთვის იუსტიციის სამინისტროს სისტემაში. ეს პირველი გამოშვება აჩვენებს იმას, რომ არამხოლოდ ცენტრალური ხელისუფლების ცენტრალურ ორგანოებში, მაგრამ რაიონებშიც, მათ შორის საზოგადოებრივ ცენტრებში ჩვენ ყოველთვის გვეყოლება ახალი ნაკადი და ახალი სისხლი, რომელიც საჯარო სამსახურს გაძლიერებისთვის ჭირდება. პროექტში რომ ჩავიხედეთ, ნახეთ, რომ თურმე სიფს იუსტიციის სასწავლო ცენტრს, მის ხელმძღვანელობას, პროექტის მენეჯერებს ისეთი რამ მოუფიქრებიათ, რაც სხვა ქვეყნებშიც ბევრჯერ უფიქრიათ, განსაკუთრებით კი დასავლეთ ევროპის ქვეყნებში. რა იყო ეს? ეს იყო სტუდენტების შერჩევა, არა იმათი, ვინც გუშინდა ამთავრა სკოლა, არამედ მათი, ვინც სტუდენტობის გარდკვეული გზა გაიარა, შეიძლება შუალედური ხარისხიც აიღო და გადაწყვიტა, რომ თავისი ცხოვრება და კარიერა საჯარო სამსახურს დაუკავშიროს. ჩვენ შევარჩევდით მსურველებს ძალიან მკაცრად, კაცრი კრიტერიუმების მიხედვით მათი შემოწმების შედეგად და შევთავაზებდით, ასეთი იყო პროექტის არსი, ძალიან კონკრეტულ გზას. 6 თვეში მათ გადამზადებას, მომზადებას საჯარო სამსახურისთვის ყველა მიმართულებით. იქნებოდა ეს უნარჩვევები თუ სხვა ცოდნა იმისთვის, რომ ადამიანმა შეძლოს თუნდაც საბაზისო დონეზე საჯარო სამსახურის ვალდებულებებს გაუსწოროს თვალი. დღეს ჩვენ სწორედ ამ 6-თვიანი პერიოდის თავზე ვიმყოფებით, ვაჯამებთ შედეგებს. დღეს მადლობას უხდით მათ მონაწილეებს, მადლობას უხდით მათ მშობლებს, რომლებმაც ისინი ამ 6 თვის მანძილზე აიტანეს, იმიტომ რომ ამგვარი ინტენსიური პირობების არსებობისას ძნელია ოჯახისთვის ყოველდღიურად ხელი შეუწყო მონაწილეს და მე მადლობა მინდა უთხრა იმ ოჯახებს, ვინც დღეს მოიცალა და მათი შვილების გვერდით აქ ესწრება აი ამ ცერემონიალს. მათთვისაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე პირადად ჩვენს გუნდთან ერთად გავესაუბრე რამდენიმე ასეულ სტუდენტს, სანამ აი 50 ადამიანი შეირჩეოდა, ვინც აქ ჩვენთან ერთად არის დღეს. 6 თვეებს სხვადასხვა სირთულეების ფონზე ჩაიარა, მაგრამ როდესაც მე მათ უკვე რამდენიმე დღის წინ გავესაუბრე, ვნახე, რომ ესენი სრულიად სხვანაირი ადამიანები არიან. იგივე ღირებულებების მატარებელნი, მაგრამ მაინც შეცვლილნი და მეტნაკლებად მზად უკვე საჯარო სამსახურისთვის. ეს პროექტი ითვალისწინებს უკვე თვის ბოლოდან საუკეთესოთა სტაჟირებას ჩვენივე სისტემაში. გასაუბრებების შედეგად ჩვენ შევარჩიეთ უკვე შესაბამისი სამსახურები და დეპარტამენტები, სადაც ჩვენი მონაწილეები გაივლიან სტაჟირებას და უკვე თეორიულ ცოდნას პრაქტიკაში შეამოწმებენ და ნახავენ, რამდენად არიან მზად საჯარო სამსახურისთვის. 5 საუკეთესო, რომელიც ამგვარი სტაჟირების შედეგად შეირჩევა, ჩვენ მათ დავპირდით, ეს ჰქონდა პროექტში და რა თქმა უნდა ეს ასეც იქნება, გაემგზავრება დიდ ბრიტანეთში,
რამდენიმე კვირიან სწავლებაზე. ხოლო და იქიდან დაბრუნებულები არამხოლოდ ის ხუთი საუკეთესო, არამედ სტაჟირების წარმატებით გამვლელებიც უკვე დასაქმდებიან იუსტიციის სამინისტროს სისტემაში. მე მჯერა, რომ ეს პირველი ნაკადი, მე ვიტყოდი საცდელი, პირველიც და 50 საჯარო მოხელის პროექტისა იმდენად წარმატებული იქნება და უკვე არის, რომ ჩვენ ამას გავაგრძელებთ. ჩვენ უკვე ვფიქრობთ შემოდგომიდან ახალი ნაკადი უკვე მაგისტრატ სტუდენტებს შევთავაზოთ და ალბათ ერთ-ერთ პირობად დავდებთ, რომ უმრავლესობა მათგანი უნდა იყოს იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტი. რადგან საჯარო მოხელე იურისტების სამჭედლო ჩვენ ქვეყანას ჭირდება და მეორე ნაკადი ალბათ აქცენტს სწორედ მაგისტრატურის სტუდენტ იურისტ თუ იურისტობის მსურველ პირებზე გააკეთებს. მე მინდა საჯაროდ გადაუხადო მადლობა იუსტიციის სასწავლო ცენტრს, მის ხელმძღვანელს, ხელმძღვანელობას ზოგადად და რა თქმა უნდა პროექტის ხელმძღვანელს, რომელმაც ლამის დღე-დაღამე ამ, როგორც თავად ეძახის, მიუხედავად იმისა, რომ ავუკრძალე უკვე გუშინიდან ბავშვებს, მონაწილეებს, ალბათ უფრო სწორი დასახელება იქნება, მონაწილეებს უთმობდა თავისი სამუშაო დროის და მიღმა ძალიან ბევრ დროს. ასევე მე მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც თქვენთვის მოიცალა. აქ ჩვენ გვესწრება ბატონი ნიკო, რომელმაც თქვენ ლექცია წაგიკითხათ, ლექციები. აქ ხედავ შემობრძანდა ქალბატონი ნათიაც, მას მადლობა, კარგ დროს მობრძანდით და სხვები. ყველას ვერ ჩამოვთვლი, იმიტომ რომ რამდენიმე ათეული პროფესორი, ლექტორი, ექსპერტი იყო თქვენს განკარგულებაში და მართლაც ყველას ჩემი სახელით, სამინისტროს სახელით მინდა უთხრა ძალიან დიდი მადლობა, რომ მოიცალეს, მოდიოდნენ და თქვენ გაძლევდნენ ცოდნის შეძენის საშუალებას. სანამ ეს სიტყვას ბატონ ნიკო მელიქაძეს გადავცემ, რომელიც მართლაც არის საუკეთესო, მე ვიტყოდი მრჩეველი, მიუხედავად იმისა, რომ მას ძალიან ბევრი სხვა ტიტულიც აქვს, მეცნიერებათა დოქტორი, მაგრამ პირველ რიგში მრჩეველი და კარგი მრჩეველი მათთვის, ვისაც უნდა და ძალუც, რომ მას გაუგონოს. ასევე ჩვენ ბატონი ნიკოს შემდეგ მივესალმებით ჩვენს მეორე ლექტორს, 50 საჯარო მოხელის, ეს გახლავთ ბატონი დიმიტრი სილაქაძე, რადგან მე მინდოდა, რომ აქცენტი გაგვეკეთებინა პირველ რესპუბლიკაზე, საქართველოს დემოკრატიულ რესპუბლიკაზე და აი აქ ჩვენს 50 საჯარო მოხელეს, როცა ულოცავთ 6 თვის დასრულებას, კიდევ ერთხელ გაგვესვა ხაზი იმისთვის, რომ ჩვენ ვაგრძელებთ პირველი რესპუბლიკის მიერ დაწყებულ საქმეს. რა თქმა უნდა, მაშინაც იყო ხარვეზები, დღესაც არის ხარვეზები და განა რომელი მთავრობის, რომელი ქვეყნის, რომელი მთავრობის პირობებში არ ყოფილა ხარვეზები, მაგრამ ეს ის პერიოდი იყო, როდესაც ქართველმა ქალებმა ჩვენ არჩევნებში მივიღეთ მონაწილეობა, მაშინ როდესაც ძალიან ბევრი ამერიკული თუ ევროპული ქვეყანა 20-30 და მეტი წლის მერე აძლევდა არჩევნებში ხმას და ქალებს საკუთარი საბანკო ბარათის გამოყენების უფლებაც კი არ ჰქონდა ზოგიერთ ევროპულ ქვეყანაში 40-50-იან წლებამდე. მე უღლის თანხმობის გარეშე, აი ამ დროს, ჩვენ პირველი რესპუბლიკის დროს თქვით, რომ ქალები იქნებიან დეპუტატებიც, რომ ქალებიც მისცემენ ხმას. ამ დროს ჩვენ შრომის უფლებები ჩავწერეთ ჩვენს კონსტიტუციაში და შემოვიტანეთ სამართლიანი სასამართლოს კონსტიტუციური უფლება და ძალიან ბევრი სხვა. ამიტომაც ჩვენ ბატონ დიმიტრის ვთხოვეთ, რომ ბატონი ნიკოს შემდეგ მიესალმოს აქ დამსწრე საზოგადოებას. მანამდე მე წინასწარ გეტყვით, მაგრამ გვარებს შემდეგ გაგიმხელთ, გადავწყვიტე, რომ ამორი გამომსვლელის შემდეგ საჯარო თქვენს წინაშე ორი საუკეთესო, პირველი და ყველაზე წარმატებული საჯარო მოხელე დავაჯილდოვოთ. ისინი შეიჩნენ ობიექტური კრიტერიუმების შედეგად საუკეთესო ქულებიდან გამომდინარე და საუკეთესო ქულებს მიღმა ასევე ყურადღება მივაქციეთ იმას, რომ
დისციპლინაც და აკადემიური მოსწრებაც უნდა ყოფილიყო სამაგალითო. ამ კრიტერიუმების მიხედვით ორ საუკეთესო პირველ ადგილზე გასულ მონაწილეს დავაჯილდოვებთ დღეს საზეიმოდ აქ, თუმცა ყველანი ხართ ჩემს თვალში წარმატებულები, იმიტომ რომ 6 თვე მართლაც ინტენსიურად იმუშავეთ, მაგრამ ქართულად ამბობენ ჯობნის მჯობნს რა დალევსო და მე გისურვებთ რომ ეს სტაჟირებაც წარმატებით გაგევლოთ იმისთვის რომ მოხვდეთ იმ 5 საუკეთესოში, ვინც დიდ ბრიტანეთში გაემგზავრება. დავაჯილდოვებთ არა ყველას, ვისაც ეს დღეს ეკუთვნის, იმიტომ რომ ამდენი დრო არ გვაქვს, მაგრამ ორ საუკეთესოს. ობიექტურად და შესაბამისად სუბიექტურადაც. ობიექტურად, იმიტომ რომ ესენი არიან ორი პირველი მონაწილე, ვინც მიიღო საუკეთესო ქულები, არ ჰქონია არც ერთი დაგვიანება და არც ერთი გაცდენა. პირველ რიგში მე მოვიწევ ქალბატონ ნინო დემურაძეს. ასევე ქალბატონია, ეს გახლავთ ანანო კიკალეიშვილი. არ შემიძლია არ აღნიშნო ერთი კანდიდატი, უფრო სწორად ერთი კანდიდატის ერთი მონაწილის მშობელი, რომელსაც არ ვიცნობ და გასაუბრებისას მან ახსენა. გასაუბრებისას მე მას ვკითხე, არ ვიცი სად არის გუგა, სად არის გუგა. თქვენ ბრძანდებით, დიახ, მობრძანდით. ბატონი გუგა. მასთან გასაუბრება მე განსაკუთრებით დამამახსოვრდა. ჩვენ მათ ვეკითხებოდით ყველა მონაწილეს, როგორ და სად წარმოგიდგენია შენი თავი საჯარო სამსახურში, იმიტომ რომ საჯარო მოხელეობა ზოგს გარედან ვინც უყურებს საჯარო სამსახურს, კომფორტი ჰგონია, არადა ჩვენ უკვე ყველამ ვიცით, რომ ეს არის პასუხისმგებლობები მხოლოდ და ნაკლები უფლებები. თუ ხარ კარგი საჯარო მოხელე, ამ პასუხისმგებლობებს, რაც არ უნდა ქსიამოვნდებდეს, ატარებ ღირსეულად. მაგრამ თუ ხარ ძალიან კარგი საჯარო მოხელე, შენ ეს პასუხისმგებლობები ქსიამოვნებს და იცი, რომ ემსახურების სამშობლოს და არ არსებობს ამაზე დიდი ბედნიერება, ალბათ. როდესაც მონაწილეებს ვესაუბრებოდით, ვეკითხებოდით, რომ აი რატომ არ გინდა, რატომ გინდა, რომ წახვიდე და პირველი შენი სტაჟირება გაიარო იუსტიციის სამინისტროს ტერიტორიულ სამსახურში, ესე იგი სოფლად. ზოგი ამბობდა, რომ მინდა და ჩავეწერე და ეს ჩემი სურვილია. გუგამ თქვა, რომ მას ეს არ სურს. რომ ვკითხე, რატომ, მან დამისაბუთა, რომ მას თავი წარმოუდგენია სასამართლოში, წავიდეს და დაიცვას ჩვენი საჯარო სამსახურის ინტერესები, როდესაც ჩვენ გვიჩივიან მოქალაქეები და რომ ის თავის თავს ხედავს სწორედ დავებში და ქალბატონ ათიას როლი მეეჭვება მეამაში. და როდესაც ვკითხე, მას სოფელმა რა ხნას მეთქი, ჩვენი ქვეყნის განვითარება ხომ გადის პირველ რიგში სოფელზე. მან მითხრა, იცით რაო, მე რომ სახლში დავბრუნდიო და ჩემ მშობლებს რომ ვკითხეო, აი ნახეთ რა ესე ვთქვი, მე ასეთი პოზიცია მაქვს, დედამ მისაყვეტურაო. და მე მინდა, რომ აი გუგას მშობლის სახელით ყველა მშობელს გადაუხადო მადლობა, რადგან აი მშობელმა მას უთხრა, რომ ეს არ იყო სწორი და რომ საქართველოს განვითარება ქალაქზე კი არ გადის ამიერიდან, არამედ გადის სწორედ საქართველოს სოფლებზე. ჩვენი სამინისტრო ვართ სხვა სამინისტროებთან ერთად, რომლებიც ბევრს ვაკეთებთ ქართული სოფლისთვის. და ამიტომაც მშობლების როლი არის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ მადლობა სწორედ იმ მშობლებს, ვინც წაახალისა თავისი საჯარო მოხელე შვილი და ხელი შეუწყო იმაში, რომ მოწყდეს სამი თვე თბილისს, მოწყდეს დედაქალაქს, მოწყდეს ოჯახს, რადგან ქართველ მშობლებს თავიანთი შვილები 40 წლის ასაკშიც ბავშვები ჰგონიათ და ხელი შეუწყეს მიუხედავად ამისა, რომ ისინი სამი თვით წავიდნენ და იმუშაონ ჩვენი სამინისტროს სისტემაში სოფლად. ამიტომაც მადლობა იმ მშობლებს, ვინც ამას შეძლებს და ჩვენ სტაჟიორებს
ტერიტორიულ სამსახურებში ხელშეუწყობს, იმიტომ რომ მშობლის მხარდაჭერა და ვიცი რაზეც ვლაპარაკობ, როდესაც ოჯახიდან მიდიხარ შორს, არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ იყო წარმატებული ახალგაზრდა ოჯახისგან შორს. დიდი მადლობა ყველას. ეხლა ჩვენ გვაქვს ალბათ უფრო სასიამოვნო ნაწილი, ეს არის მუსიკა და ტკბილეული და რა თქმა უნდა გაიჭრება საზეიმო ტორტიც. მანამდე კი მე მინდა ყველა ჩვენს საჯარო მოხელეს ვთხოვო ტაშით გადაუხადოს მადლობა ყველა ლექტორს, მოწვეულ პროფესორს და იმ ექსპერტს, პროექტის ხელმძღვანელს, სიპის ხელმძღვანელობას და თითოეულ თანამშრომელს, ვინც თქვენ ამდენი დრო დაგითვლით. მადლობა.